მოგესალმებით, მე წარმოვადგენ ბატონ ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკის მოზრდილთა ინფექციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ვარ, მედიცინის დოქტორი, ექიმთა ასოციაცია სეფსისის პრეზიდენტი გახლავართ და კი, როგორ არა, ჩვენთან არის ბოქსები. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ პოლიპროფილური სტაციონარი. ჩვენ ხდება ყველა ქირურგიული, გინეკოლოგიური, ბავშვთა, მოზრდილთა ინფექციები. ამიტომაც ჩვენ მზადყოფნა მხოლოდ და მხოლოდ გვექნება მაშინ, თუ კი მართლა რაიმე საჭიროება იქნება. ჩვენ მხოლოდ რამოდენიმე კარგი ბოქსი გვაქვს, რომლითაც შეგვიძლია დავეხმაროთ პაციენტებს და ასეთი ხუთი პაციენტი გვყავდა, რომლებიც ეხლა უკვე ყველას არავის არ დაუდასტურდა და გაშვებული არიან კარანტინის რეჟიმში. საქართველოს მოქალაქეები დიახ. და რო გითხრათ ეხლა რა შეგვიძლია ამ ეტაპზე ამ ვირუსთან დაკავშირებით თქვა? ვირუსი უკან იხევს, ვერ ვიტყვით რომ უკან იხევს, ძიმედ მიდის მსუბუქად, სეზონი თქვა, გაზაფხული რამდენად შეუწყობს ხელს, რისი თქვა შეგვიძლია? დიახ, ჯერ პირველ რიგში დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ყველა ქალებს. დედის დღე და ბედნიერი დედების ბედნიერება, უსურვო ჯანმრთელობა, ამ დაავადების უფრო სწრაფად დამარცხება, როგორც სხვა ყველა დაავადებები, ეს დაავადებაც რა თქმა უნდა დავამარცხო და ამისი რაღაცა სასიკეთო გზები ისახება. პირველ რიგში ჩვენ ბატონ ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკა, როგორც მოგახსენეთ, პოლიპროფილური ვართ, ინფექციურ პათოლოგიას ნებისმიერს მკურნალობთ, მაგრამ არ შემიძლია არ გამოვხატო ძალიან დიდი სითბო და ის მადლიერება, რაც გააკეთა ჩვენმა ინფექციურმა საავადმყოფომ. ეზუკბაია, სერცვაძის და მთელი კოლექტივის, ექთანი იყო, ექიმი იყო, მათი შემადგენლობით, რა თქმა უნდა, ის რომ და მთელი სისტემის იქნება ეს დაავადებათა კონტროლი, არის განათლების სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, ლუგალის ლაბორატორია და ასე შემდეგ, ძალიან კოორდინირებულად მუშაობენ და თავარი, რაც ცეთი შემიძლია აღნიშნო, ის არის, რომ ჩვენთან ახალი არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. ეს სწორედაც აი ამ კარგი ქმედებების შედეგად არის გამოწვეული. ყველა იყო სამივე შემთხვევა არის შემოსული მიკრობებით, ვირუსებით დაინფიცირებული პაციენტები და არა შიდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი, აუცილებლად, აუცილებლად, რა თქმა უნდა. ეს ახალი ვირუსია, რა თქმა უნდა, ეს კორონავირუსი არ არის მაინც სასიკვდილო ვირუსი, როგორც მოგეხსენებათ, მუდმივად არის და ჩვენთან ერთად თანაცხოვრებაშია. იყო და ძირითადში ცხოველებში იწვევდა დაავადება, შემდეგ ადამიანებში და სულ რამოდენიმე მისი ნაირსახეობა იყო და ჩვენ დღეს მესამე ასეთი ახალი მოდიფიცირებული შტამის მომსწრეები ვართ. ის რომ როგორ წავა დაავადება, ძალიან ძნელია იწინასწარმეტყველო, იმიტომ რომ ახალი ვირუსია, რომელიც თავის დამკვიდრებას ცდილობს. ჩვენაირად უნდა ხელი შეუშალოთ მის გავრცელებას და განვითარებას. რა თქმა უნდა, არსებობს აზრი, როგორც სხვა შემთხვევებში, რომ გაზაფხული ძირითადში სეზონურობა ახასიათებს გრიპს, ნებისმიერს და ამიტომაც უფრო ზამთრის პერიოდშია და გაზაფხულის პერიოდშიც ჯერჯერობით გრჩება ეს პერიოდი. ზაფხულის პერიოდში, როცა უკვე დათბობა იწყება, რა თქმა უნდა, აღარ არის ეს ინფექცია, უკან იწევს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ არ ვიცით როგორ გამოიჩენს თავს ეს ვირუსი. წავა უკან, არა პირიქით მოიმატებს. მე ერთი დამაიმედებელი რაღაცა ინფორმაციას მოვკარი დღეს წყური, რომ 212 შემთხვევა იყო და დღეს მხოლოდ 103 იყო ჩინეთში. ეს ნიშნავს, რომ ჩინეთში, სადაც ძირითადი კერა, ახალი დაინფიცირების რაოდენობა შემცირებულია. ეს ძალიან დადებითია.
მაგრამ ეს არ გამორიცხავს მის ვერაგულ ხასიათს, იმიტომ რომ თითქმის მთელ ხუთივე კონტინენტზე არის ახალ-ახალი შემთხვევები. და ამიტომაც პანდემიის მზადყოფნის რეჟიმში ვართ ჩვენ ყველანი. ძალიან პრევენციას აქვს უმნიშვნელოვანესი როლი, რომ ეს დაავადება როგორმე არ გადაეზარდოს პანდემიაში, რომელი საშიშროებაც ნამდვილად არსებობს. დიახ, ძალიან კარგად არის გაწერილი სხვათა შორის მსოფლიო ჯანდაცვის რეკომენდაციებში, ჩვენი დაავადებათა კონტროლის რეკომენდაციებში. რა უნდა გაკეთდეს, რომ პრევენცია იყოს კარგად და არ მოხდეს განვითარება? რისკ ჯგუფს წარმოადგენს ყველა, ვინც იმოგზაურა აი იმ ქვეყნებში ორი კვირის განმავლობაში, იმ ქვეყნებში, სადაც ეს ინფექცია გვხვდება. ასეთი ქვეყნები, რა თქმა უნდა, კარგად მოგეხსენებათ, რაც არის ჩინეთი, ირანი, უკვე ევროპის ქვეყნები და ასე შემდეგ, განსაკუთრებით იტალია. და ასეთი ქვეყანა ჯერჯერობით, ყველა ქვეყანას აქვს თავისი გარკვეული წილი. თუ ჩამოვიდა ესა თუ ის ადამიანი ამ ესეთი ინფექციის საეჭო კერიდან და აქვს კლინიკური გამოვლინებები, რომელიც რაში გამოიხატება? პირველ რიგში ეს არის ცხელება, ეს არის საერთოდ სისუსტე და ხველა. მეტი არაფერი შეიძლება არ გქონდეს. ან უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს საერთოდ. ყველა შემთხვევაში აუცილებელია ორკვირიანი მაინც საკარანტინო მომენტი, ან თვით იზოლაცია გააკეთოს, ან კარანტინის რეჟიმში უნდა გააგრძელდეს მისი მეთვალყურეობა. თქვენ როგორ მოუწოდებთ ამ ადამიანს? ანუ გავწოდა ინფორმაცია, რომ ისინი შემოსვლისთანავე წამლებს სვამენ. კი, კი, ბატონო. თქვენ როგორ მოუწოდებთ ამ ადამიანს? აი კონკრეტულად რომ ვითხრათ, შემაჯამებლის საფირეს აუცილებლად. ჩვენთვის ბევრი რა უკვე ნაცნობია, რომ თვით იზოლაცია უნდა მოხდეს, მოღმართონ და ასე შემდეგ. და აი თქვენ რომ თქვენეული იყო უკვე დღეს გამოზაფხულდა, იმედი გვაქვს. იმედი გვაქვს. აუცილებლად. ესე იგი, მხოლოდ სხვაზე დამოკიდებული არასოდეს არ უნდა ვიყოთ. თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გაათავისოს, რომ მასზე არის დამოკიდებული თავისი, მისი ახლობლების და საერთოდ საზოგადოებისთვის ინფექციის გავრცელების წყარო. ამიტომ, როდესაც შემოდის, არავითარი მედიკამენტი არ უნდა მიიღოს. პირიქით, უნდა თუ კი პატარა გამოვლინებაც კი აქვს, ჯერერთი მისთვის არის ეს სასარგებლო და მერე მის ირგვლივ აუცილებლად იქნებიან ადამიანები, რომლებიც რისკის ქვეშ შეიძლება დააყენოს. ამიტომ თითოეულ მათგანს მივმართავ, რომ აუცილებლად თუ კი რაიმე ჩამოვიდნენ, აქვთ რაიმე ნიშანი, პატარა ტემპერატურის მომატების მსგავსიც კი აუცილებლად უნდა დაუკავშირდნენ ცხელი ხაზით და საკარანტინო იქნება თავისი, თუ თვით იზოლაცია, თუ ამას უკვე ექიმები განსაზღვრავენ, რა გამოვლინებები იქნება, რა კლინიკური სიმპტომები იქნება და ამის მიხედვით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს, რა თქმა უნდა, ჩვენთვის, ყველასთვის, იმიტომ რომ მათ იმ ერთ ადამიანზე არ არის დამოკიდებული. თუ კი ყველა ადამიანი დაიცავს და მისი აი ესეთი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მაღალი კულტურის მაჩვენებელი და არ დამალო და პირიქით გამოავლინე თუ რაიმე დაავადება გჭირს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ასეთი მაღალი კულტურის ადამიანები თუ გვეყოლება და არ დაიმალება, ნამდვილად ფიქრობ, რომ არ უნდა მოხდეს ჩვენთან ამ ინფექციის ფეხის მოკიდება და გავრცელება. მადლობა.